ასე რომ გუნდები მაქსიმალურად არიან მოტივირებულნი ამ შეხვედრაში სამი ქულის მოსაპოვებლად, როგორც შეგვიძლია ვივარაუდოთ ამ პირველი წუთებიდან გამომდინარე. ორივე გუნდს ჰქონდა უკვე მომენტები, დილას გაცილებით მეტი, ორი მომენტი სიახოლმე ყოველთვის გუნდში. აქ პაპუაშვილი კვლავ ცდილობს გავიდეს დასარტყმელ პოზიციაზე და გამოჩნდა, რომ მალევე გაჩნდა ლიგის მიმდინარე სეზონში ასაკი მოთამაშეებისა და ეს ალბათ პირდაპირ პროპორციულად აი ყველაფერი ალბათ აუცილებლად აისახება, ალბათ არა, ყველა ვარიანტში აისახება ამა თუ იმ შეხვედრის სათამაშო ხარისხზე და გუნდების კლასზე ამა თუ იმ სეზონში. ნადარეიშვილმა ითამაშა კოლხეთი 1913 დაამარცხა, მანამდე კი პირველ ტურში იბერია იყოს საქართველოს ეროვნული ლიგისთვის, ასე რომ ძალიან ბევრ ასპექტში ეროვნული ლიგა ნელ-ნელა უფრო და უფრო მაღალ დონეზე გადაინაცვლებს. ეს შეუქცევადი პროცესი მხოლოდ იმ 7 წუთში ვიხილეთ. კოცირიძე, ნადარეიშვილი მეორე ტაიმში რაღაც უნდა შეიცვალოს, სხვა კუთხით მე-11 ნომერი ანდერსონ სილვა, რომელიც აქაც ძალიან კარგად თამაშობს, მისი გამოცდილება საკმაოდ ბევრ ეპიზოდული იქ როგორც ჩანს არ შეუნიშნავთ შეხვედრის ვარის. ისეთი შეხვედრაა, რომ შესაძლოა ერთ რომელიმე კონკრეტულ ეპიზოდში।